ამდრომდე უცნობია რა პასუხს გასცემს ანადოლიძის იმპიჩმენტის მოთხოვნას პრეზიდენტი. თავად ანადოლიძეს იმედი აქვს, რომ სალომე ზურაბიშვილი ინიციატივას არ დააკმაყოფილებს. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრი მისი კოლეგების წინადადებას უკანონობას უწოდებს. ამ საკითხზე მართველი გუნდი დისტანცირებულ პოზიციაში ყოფნას ამჯობინებს, ოპოზიციაში კი შეფასებები არაერთგვაროვანია. იმპიჩმენტის იდეას თავისუფალი აზრის შეზღუდვად აფასებენ არასამთავრობო ორგანიზაციები. Politicuri ganschade bebis gamo, criticis obiectat ceuli, anadolize, justitis sabjos, mothovnas ucanonod michnevs. Justitis umaglesi sabjos, ara mosamatlets every darts munebuliaro, mosamatlebis ucan gar, martwal guns, missimoshorebasurs. Opili presidentis quoted sabjoshits argeneditolize, mukmeti presidentis gadat quodilebaselis. Imets gamot comes from Salome Zurabishuli system as she critically mebis shenachunebas harstaujers. Ukanonot Ardgineba Aris, Sapjos and Steloba da Dumos, critically hma, the Tawidan Moitilosigi, Imedimax from Salome Zurabishuli, Ardauma teps, Tawistaus, Kideo, Ert titles from East Hellsut Ops, Politicuri, Demnis, and Horcerebas, Anashi Tawisupali as Ristinamdek. იაპონიიდან დაბრუნებულ პრეზიდენტს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიმართვაზე ჯერ არ უპასუხია. ზურაბიშვილმა პასუხი უნდა გასცეს არასამთავრობო სექტორსაც, სადაც კატეგორიულად ეწინააღმდეგებიან ანადოლიძისთვის უფლებამოსილების შეჩერების მოთხოვნას. მესამე სექტორში მიიჩნევენ, რომ სასამართლოს მანკიერებებში მამხილებლის საბჭოდან გარიცხვა სისტემის მიმართ არსებულ კრიტიკას და ეჭვებს კიდევ უფრო მეტად გაზრდის. იმ პირობებში, როდესაც იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ზოგადად არამოსამართლე წევრების მხრიდან განსხვავებული პოზიციების დაფიქსირება მუდმივად იწვევს საბჭოს უმრავლესობის განსაკუთრებულ კრიტიკას და ხშირად აგრესიასაც, ანადოლიძის მიმართ ამ პროცესების აღძვრა, რა თქმა უნდა, დამატებით პრობლემებს წარმოშობს და ვერ უზრუნველყოფს საბჭოს სანდოების გაზრდას. მოქმედება, რომელიც დაკავშირებული არის საჯარო საკითხებთან და რომელიც არ ეხება ჩვენს პირად საკითხებს, ეს არის პოლიტიკური აქტივობა, პოლიტიკური პოზიციის დაფიქსირება, პოლიტიკურ საკითხებზე მსჯელობა და ჩვენ მას ვერაუკრძალავთ ვერც იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრს და ვერც სხვა ადამიანს. მოსამართლეების შეტევას დოლიძეზე შურისძიებით ხსნიან ევროპულ საქართველოში, სადაც ფიქრობენ, რომ საბჭო დოლიძის თავიდან მოშორებით ხელისუფლებისთვის კომფორტის მოწყობას ცდილობს. ნაციონალურ მოძრაობაში კი თვლიან, რომ დოლიძემ ოპონენტებს საბაბი თავად მისცა, როდესაც პოლიტიკურ გეგმებზე ღია ეთერში დაიწყო საუბარი. მის მიერ ორმაგი სტანდარტის სამსახური, ეს არის სამაშველო რგოლი ზუსტად ქართული ოცნებისთვის, გრიტიშვილისთვის, მიქაუტაძესთვის, რუსიძისთვის და ზოგადად ბიძინა ივანიშვილისთვის. ამიტომ, როდესაც სამართლიანობაზე საუბრობთ და ანადოლიძეს უყვარს სამართლიანობაზე საუბარი, იუსტიციის საბჭოს წევრს უნდა ვიყოთ გულახდილები, ეგრძალება პოლიტიკური საქმიანობა. ამიტომ, შესაბამისად, მე მოუწოდებ მას, გადაუგდებს მაშორ გოლს ჩემი გულწრფელი მოსაზრება გრიტიშულს ამ კლანს. ნაცვლად იმისა, რომ საერთოდ აღიაროს ამ ხელისუფლება, რომ სრული კრახი აქვს სასამართლო სისტემაში და ყავთ უბრალოდ მორჩილი კლანი და საკმაოდ არაკომპეტენტური ყველაფერთან ერთად, რაც ჩვენ ნახეთ, ისინი ჩურს იძიებენ იმ ადამიანზე, რომელიც ამ კლანს ებრძოდა. ანუ ძალიან ნათელი არის ის ხაზი, რომ უბრალოდ კომფორტს იქმნის ხელისუფლება ანადოლიძესთან ბრძოლით. მოსამართლეებისა და საბჭოს არამოსამართლე წევრის დაპირისპირების დეტალებში შესვლა არ სურს იუსტიციის მინისტრს. Tea Tsulukiani mkharebs arsebul gamotsoebze zrunvas urchevs. Sabchos tsevrebi ertmanetan ratipis urtiertobashi unda imqopebodnen, es aris mati sakme da me vfikrop rom isini ertmanetshi qol shetkhvashi medi maqs gaerkvevian da titouli madgani shezlebs imas rom qos kolegialur urtiertobashi imistvis rom ertat imushaon im gamotsoebze rats sasamartlo sistemashi jer kidev arsebobs. Adgverdiani dokumenti romelshits mosamartleebma anadolizis politikur განცხადებებს მოუყარეს თავი პრეზიდენტთან უახლოვეს დღეებში გადაიგზავნება. სწორედ ამ დოკუმენტის საფუძველზე მოითხოვენ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლეები ანადოლიძისთვის უფლებამოსილების შეჩერებას, რადგან მათი თქმით, არამოსამართლე წევრი საბჭოს პოლიტიზირებას უწყობს ხელს. საარჩევნო რეფორმის გარკვეულ საკითხებზე